Kedashi Sopheli Jalabashvili Metkhersashi zonashi mdebareobs tslebis cin stikhiam 12 ojakhi daazarala dges mat mdzime pirobebshi utsavs tskhovreba. Mosakhleba mdakhmarebistvis adgilobriv khelisvulebas araertkhil mimarta tumsa ushedegot. Rogors Kedis munitsipalitetis gamgeobashi ganmartaven problemis mogvarebis miznit mosakhlebis sotsialur sakhlebshi gadaqvana igegmeba, romelsats adgilobrivi khelisvuleba ashenebs. Sotsialuri sakhli mkholot 50 biniania sobolshi ki dakhmarebas gatsilebit meti ojakhi saqiroebs. Kedis rayonshi Sopheli Jalabashvilebi Metkhersashi zonashi mdebareobs. Tslebis cin stikhiam ak 12 ojakhi daazarala. Dghemde mosakhleobis natsili uamindobisas mezoblebs an sakonlis sadgoms apharebs tavs. Karis da tsvimistvis gavdivat da mezoblebshi vapharebt tavs damtsnadeba shemovdivat. Ramdenjel busheshits gagvitenebia ghami bavshvebs da chven. Ადგილობრივმა ხელისუფლებამ გასულ წელს 12-ვე ოჯახს 300-დან 5000 ლარამდე ფულადი კომპენსაცია გადასცა, მაგრამ დაზარალებულთათვის ეს თანხა ახალი სახლების ასაშენებლად და უსაფრთხო ადგილზე გადასასვლელად არასაკმარისი აღმოჩნდა. სოფლის მოსახლეობამ დახმარების თხოვნით არაერთხელ მიმართა ადგილობრივ ხელისუფლებას, თუმცა უშედეგოდ. შენო მოგეციცო 5000 ლარი და სიო, რა ვქნა იმ 5000 ლარით? არ მემდურილნი არც თავრობას, არც ხელმძღვანელს, არც არავის. ოღონდ ამ 5000 ლარით რა ვქნა? დამიმატონ, დამეხმარონ, მომეხმარონ, მე არვის არ მემდურილი. რა ვქნა მე? ქედის მუნიციპალიტეტის გამგებლის განმარტებით სოფელ ჯალაბაშვილების მცხოვრებთა პრობლემა მისთვის ნაცნობია და ერთადერთი გამოსავალი მოსახლეობის სოციალურ სახლში გადაყვანაა, რომელიც ადგილობრივი თვითმართველობის დაფინანსებით ჩნდება. ისიც რომ აღშენებს რაიონში სოციალურ სახლს, რომელიც დაახლოებით 50 ბინაზე მეტი არის, ჩვენ განვიხილავთ ყველა იმ ოჯახს, ვინც არის სტიქიურად დაზარალებული, როცა შეიქმნება სამთავრობო კომისია და თუ ამ კომისიის ფარგლებში გადაწყდება, რომ ხალხს დამატებით უნდა მიეცეთ ბინის ფართი, მაშინ მიეცეთ. თუ არა და ის რაც აქვთ ამ ხალხს აღებული ფინანსური კომპენსაციის სახით, ეს არის მათი და დამატებით ჩვენ ვაძლევთ მიწის ფართებს კიდე, რაც თავის დროზე თითოეულ ოჯახთან იყო შეთანხმებული. სოციალური სახლი, რომელსაც ადგილობრივი ხელისუფლებას თავაზობს სოფელ ჯალაბაშვილების მცხოვრებლებს, მხოლოდ 50 ბინიანია. სოფელში კი დახმარებას გასილებით მეტი ოჯახი ითხოვს.